Tbilisis rigit 25-e saiubileo jazz festivali dasrulda, rogorc qovoltis. Festivals msoprio jazzis aghiarebuli varskvaobi estovnen, gasqvebuli ghonisdzebebita da moulodnelobebit atvirtulis afestivalo dghebis kronika nakhet chven siuzhetshi. Sa festivalze sa saulebi varskvaobis mtavari scenis migma soundcheck-sets xtebota. Kartulma folklorma da dolze dakuris ostatobis khilvan festivalze misi kidev erti gansakutrebuli stumari Zakir Huseini Agaptovana. Klasikuri tablas virtuozma mshobliur indoetshi eronuli saganzuri sakheli didi khania daimkvidra. Jazz festivalma tablaze dakuris didostats. Sakartvelo akhali taobis dolze dakuris ostatobis gatsnobit aghmoachenina. Ფოცხიშვილების ბავშვთა ნაციონალური ბალეტის მეტეხის პატარა ვარსკვლავებთან ერთად თავადაც დაუკრადა შტაბაჭდილებებიც გაგვიზიარა. Აუცილებლად უნდა აღვნიშნო, როგორ სასიამოვნოდ გაოცებული ვარ იმით, რომ მოვისმინე ჯგუფი მეტეხი. წარმოდგენაც კი არ მქონდა, თუ რა ჩინებულ ტექნიკას ფლობდნენ დასარტყამ ინსტრუმენტებზე. Მუსიკა ალბათ ყველაზე დადებითი ენერგიაა პლანეტაზე. Ნამდვილი მისტიკური მუსიკალური დიალოგი ზე ვარსკვლავების, დევიდ ჰოლანდის, კრის პოტერისა და ზაქირ ჰუსეინის ქროს ქარენტის ტრიოსთან ერთად მეორე საფესტივალო დღეს შედგა. Როგორი შეწყმა იყო? Თითქოს სამი კირა ერთი მუსიკოსი, ერთი მთლიანობა იყო, მაღალი კლასია, ძალიან მედიტაციური იყო. სცენაზე ვიხილეთ სამი უმაღლესი კლასის შემსრულებელი, რომელთა აზროვნებაც იყო რაღაც საოცარი. ბიჯეის ტრიო ეს არის მუსიკის ჯადოსნური შესრულება, ხელოვნების მწვერვალი, ახალი სტანდარტი ჯაზში. ასე ამკობენ თანამედროვე მუსიკალურ სამყაროში ფესტივალის ბოლო დღის სტუმარს. შესრულების ჯადოქრა დაღიარებულმა ბიჯეი აიერის ტრიომ ფესტივალის მსმენელი მუსიკალური ურთიერთობის ნამდვილი ტრიუმფის მომზრე დაქცია. Პირველივე ამას თქვისთანავე მსმენელი იყო ჩვენთან ერთად. ეს მეტყველებს იმაზე, რომ თქვენს ქვეყანას დიდი მუსიკალური მემკვიდრეობა აქვს. ამიტომ შედგა ჩვენი კავშირი. პირველად ვარ საქართველოში, ხანმოკლე დროში შევძელი აღმომეჩინა საოცარი კულტურა, თქვენი ქვეყნის სამზარეულო და ხალხი. ფიქრობ, აქ ყველაზე გამორჩეული მსმენელი დაგვხვდა. თავისუფლების მუსიკის მსოფლიო რუკაზე ჯაზ ფესტივალით საქართველო კიდევ ერთხელ მოინიშნა.